Tbilisi și Melikishvilis gamzirze 18 milioane dolari investiții de ახალი სასტუმრო Ramada Tbilisi გაიხსნა. Sastumros martfeli compania Amber Group-ის informațiit. Ramada Tbilisi stumrebs 4 categorii, 125 numărs șestavazeps. Amjamat sastumroși 80 adamiania dasakmebuli, tumca compania dasakmebulta raodenobis 120-მდე gazrdas gegmavs. Brandi Ramada 1954 წელს შეიქმნა დღესის 61 ქვეყანაში 850-ზე მეტ სასტუმროს აერთიანებს. Sastumros martfeli kartuli compania Amber Group-ი კი ამ ბიზნეს 2019 წელს სასტუმრო გუდაური ლოჯის გახსნით შეუერთდა. Kutaisi მდებარე სასტუმრო შავი პომიდორი, რომელიც პანდემიის გამო დაიხურა განახლებული სახით დამსვენებლებს უახლოეს პერიოდში მიიღებს. Სასტუმროს დამფუძნებელმა შენობა შეიძინეს და ახლა რემონტის აქტიურ ფაზაში არიან. Შავი პომიდორის დამფუძნებელი BMG-სთან აღნიშნავს, რომ სასტუმრო 7 პრივატულ და 2 საერთო სარგებლობის ოთახს, ტერასას ეზოს და ღვინის ბარს გააერთიანებს. ელენე ზამთარაძე თბილისში მდებარე შავ პომიდორზე საუბრობს, რომელმაც ფუნქციონირება ასევე პანდემიის პერიოდში შეწყვიტა. Მისი თქმით, ქალაქში სასტუმროს განახლებას ჯერჯერობით არ გეგმავენ. Ქუთაისში სასტუმროს ახალი ლოკაცია საფიჩხიას უბანი გოგებაშვილის 24 ნომერი იქნება. შავი პომიდორი დამსვენებლებს მიმდინარე წელს უკვე მიიღებს. Ახალქალაქში მოქმედი ყველი საწარმო ფართოვდება. Პროექტი საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება, რისთვისაც ბანკის მიერ გაცემული ინვესტიციის მოცულობა 180.000 ლარს უტოლდება. Ფინანსური რესურსი დანადგარების შეძენას და ყველის აუზების განახლებას მოხმარდა. Კომპანია წელიწადში 40 ტონამდე მოცულობის ქარხნულ ყველს და სულგუნს, ასევე 4 ტონამდე კარაქს საწარმოებს. პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე ხორციელდება. Sahisa da Scheulis Moulis, pa producțiism țarmobeli, cartuli brandi, cașca și exporte gasasurela demzadeba. Companii stampuț nebeli sa exporto gegmastan dacă au și rabit amitabze hia dar sau brobstumța atshadeps. Rom companiam sa exporto mula pare că bebi ugă da asrula romlis parglepșiț, cașca și producția sectembrie dan ugă export daitreps. Amastan cartul ma brand ma decorativuli cosmetic is țarmoebat daitro. Rogors cașca și stampuț nebeli Keti Gheorgobiani, BMG Stangan Martavs, compania Sarta შორისო ბრენდებთანაც თანამშრომლობს. კაშკაშმა წარმოება 2018 წელს 5 პროდუქციით დაიწყო, ამ დროისთვის კი ბრენდი რამდენიმე მიმართულებას აერთიანებს. Suramșim de bare guest house orientat tepsmati businessis capartoi baz gegmas. Rogor sastumros dampuz nebelma Mariam Kobaladzem BMG Stanganat Shada. Am droist vi sastumro otx otax sartianepsa jamshi, rva adamianis mireba sheudzlia. Samomalotki sastumroshi epsi otaxis damat ebagani hilebaris shemdegadats, sastumro uke 25 adamians daitevs. Misive ganmartabit proiecti uke mzadaqt gegmis ganxortselebashi ki kompanias kheli pandemiam sheushala. Amastan Mariam Kobaladzis tkmit capartoebisvis 150.000 ლარის ინვესტიცია სჭირდებათ. Guest House 2016-2016 წლიდან ჯავშნებს Booking.com-დან იღებს. სასტუმრო ძირითადად საერთაშორისო დამსვენებლებს მასპინძლობს. Ოჯახური მეურნეობის დამფუძნებელი ოტია იოსელიანი აცხადებს, რომ მშენებლობა აქტიურ ფაზაშია და დიდი ალბათობით მისი ამოქმედება 2023 წელს მოხდება. Მისივე განცხადებით, 3-4 ადგილიან სასტუმროში დაახლოებით 30.000 ევროს ინვესტიცია განხორციელდება. ოტიას ეზო 2015 წელს ქართველი მწერლის ოტია იოსელიანის სახლ-მუზეუმში მისი ოჯახის წევრებმა დააფუძნეს. მუზეუმის პირველ სართულზე მარანია განთავსებული, სადაც ამ ეტაპზე 4 დასახელების ღვინო იწარმოება.